ფარი, როგორ ხარ ფარი? კარგად, თქვენ? მეც კარგად. აბა გვითხარი ვინ არის გუნდში ყველაზე პოზიტიური? გუნდში ყველაზე პოზიტიურია ჯოყილა. ჯოყი, როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. გუნდში ვინ არის ყველაზე წუწუნა? რას? გიორგი ნაგერბაძე, მე ასე ვფიქრობ. ნაგე, როგორ ხარ? კარგად ვარ, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა გვითხარი ვინ აგვიანებს ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად აგვიანებს ლომჯარა. დემი, როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა ვინ არის გუნდის მოტივატორი? გუნდის მოტივატორი არის ჩემი აზრით გოგი. დემი, როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა გუნდის ტექნიკური ფეხბურთელი ვინაა? ჩემი აზრით კონცელიძე. დანი, როგორ ხარ? კარგად ვარ, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა ვინ არის გუნდში ყველაზე მშრომელი ფეხბურთელი? ჩემი აზრით კაკაბა. კაკაბ, როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა შენი აზრით, ვინ არის ყველაზე სიმპათიური გუნდში, გოგონებს რომ მოწონთ აი ისეთი ფეხბურთელი ვინ გვაქვს? ჩემი აზრით ცინარა. ცინარა. ციკუ, როგორ ახარ ციკუ? კარგად მას თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა გვითხარი ვინ არის გუნდში ყველაზე აგრესიული მოთამაშე? ჩემი აზრით აგრესიული არის სანი. სანი, როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა შენი აზრით ვინ არის ყველაზე გუნდური მოთამაშე? ჩემი აზრით ყველაზე გუნდური მოთამაშე არის მუხა. მუხაშ, როგორ ხარ? კარგად მას თქვენ? მეც კარგად. აბა შენი აზრით ვინ არის ყველაზე მაგარი ინდივიდუალურად? ჩემი აზრით ყველაზე მაგარი ინდივიდუალური ფეხბურთელი არის მირზა ჩვენ გუნდში. მირზა, როგორ ხარ? კარგად, თქვენ მას? მეც კარგად, მადლობა. აბა შენი აზრით გუნდში ვინ ჭამს ყველაზე მეტს? ჩემი აზრით გუნდში ყველაზე მეტ ჭამს ჯინჯარაძე. ჯინჯა, როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა შენი აზრით ვინ არის ყველაზე ძილის გუდა ჩვენს გუნდში? ლუკა. ლუკა, როგორ ხარ? კარგად მას თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა შენი აზრით ვინ არის ის ადამიანი, ვისაც ჩვენს გუნდში ყველაზე მეტ დროს უკირავს ტელეფონი? ჭეი. ჭეი, როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა ვინ არის ის ადამიანი, რომელიც მაგრად მღერის ჩვენთან გუნდში? ლევან იკო იჩხანოვი. იშხა, როგორ ხარ? კარგად მას თქვენ? მეც კარგად, მადლობა. აბა შენი აზრით ვინ ცეკვავს გუნდში ყველაზე მაგრად? ჩემი აზრით გუნდში ყველაზე მაგრად ცეკვავს დათა ქონიაძე. დათო ქონიაძე, როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მეც კარგად. აბა შენი აზრით ვინ სწავლობს ყველაზე მაგრად გუნდში? ჩემი აზრით ყველაზე მაგრად გუნდში სწავლობს ქვარი. ქვარი, გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. აბა შენი აზრით ვინ არის ყველაზე მოწესრიგებული გუნდში? გუნდში ყველა მოწესრიგებული ვართ. აბა ტაში ტაში ქვარი.